ძვირფასო მშობლებო, ახალგაზრდა დედებო და მამებო, ბედნიერები ხართ, რომ შვილები გყავდა დიდი სიყვარულით ზრდით მათ. შევამიშვით თქვენს ოჯახში, როგორც დიდი პაპა და ცალი ყურით მაინც მოისმინეთ ჩემი მცირე დარიგებანი. დრო ძალიან უცნაურია ახლანდელი დრო. ეს დრო არ იცავს ჩვენს ბავშვებს, დაუნდობელია ჩვენი ბავშვების მიმართ ეს დრო. დაუნდობელია თავისი ინფორმაციული აგრესიით, დაუნდობელია იმ სანახაობებით, რასაც ბავშვები უყურებენ, დაუნდობელია იმ პედაგოგიკითაც, რითაც ჩვენ მათ ვექცევით. ბავშვები, ასე ვთქვათ, რაღაცნაირ ავტორიტარულ სივრცეში იმყოფებიან. არადა ეს თაობა სულ სხვანაირია. თაობა მოდის ხალისიანი, თავისუფლების მოყვარული, თვითდაჯერებული და ნიჭიერი. ბავშვები ახლები არიან და ჩვენი პედაგოგიკა კი ძველია. ჩვენი პედაგოგიკა ისე მუქარიანია, მოუთხოვნიანია, შვილებმა უნდა დაგვიჯერონ და გაგვიგონ და ჩვენ ჭკუაზე იარონ და სხვაგვარი. არ მოხდება ეს ამბავი. და თუ ამას მოვითხოვთ, ბავშვებთან კონფლიქტი მოგვივა. ალბათ ბევრი გაქვთ თქვენს კონფლიქტი თქვენს ბავშვებთან, ერთს ხო და მეორეს აკეთებენ, ეხვეწებით და არ გისრულებენ, არ გვემორჩილებიანო და ეს უსიამოვნო გაუგებრობანი. ბავშვები დაუცველნი არიან. რისგან დავიცვათ ბავშვები? ბევრი რამისაგან, მაგრამ მე რამდენიმეს გეტყვით. ერთი უზნეო გარემოსაგან. ხომ გინდათ ზნეობრივად სუფთა თაობა გავზარდოთ ამ ჩვენს პატარა საქართველოში, არა? დავიცვათ უზნეობისაგან, რასაც გულუხვად უჩვენებს ყველა და ყველაფერი. ქუჩა უჩვენებს უზნეობას, ტელევიზია უჩვენებს უზნეობას და ბევრი რაღაცა, რაც არ მინდა დავასახელო და შეურაცხყოფა მივაყენო. დავიცვათ ჩვენი ბავშვები თამბაქოსა და სიგარეტის წევისაგან. ჩემო ძვირფასებო, ეს აქვეითებს ჯანმრთელობას და თაობას წინასწარ ავადმყოფს ხდის და არ გეშინიათ ნარკოტიკებისა. დავიცვათ ჩვენი ბავშვები ნარკოტიკებისაგან. ფრთხილად ვიყოთ ამის გამო ბილწვის სიტყვაობისგანაც. აი მე რამდენი რამე ჩამოგითვალეთ, რომლებშიც ბავშვები თლად დაუცველნი არიან. რა დაიცავს მათ? როგორ შეიძლება დავიცვათ? თითის ქნევით, ჩემო ძვირფასებო, ამ ბავშვებთან არაფერი გამოგივათ. არაფერი გამოგივათ ჩხუბით, მუქარით, პირობების დათქმით, შემოწმებებით, კონტროლით. ეს მათ მდგომარეობიდან გამოიყვანს და თავიანთ საქმიანობას ფარულად გადაიტანენ, ფარულად მოახდენენ. არ გეცოდინებათ და სიგარეტის წევა დაიწყეს, არ გეცოდინებათ და ცუდ კამპანიაში მოხვდნენ, არ გეცოდინებათ და რაღაცა სისულელეს აკეთებენ, ხო? დაგიმალავენ ამას. ისე როგორც ჩვენც უმალავდით ხშირად ჩვენ მშობლებს ბევრ რამეს, რომ არ გაბრაზებულიყვნენ და ჩვენზე ძალა არ ეხმარათ. როგორ დავიცვათ ეს ბავშვები, ჩემო ძვირფასებო? მამებო, იცით რა არის მეგობრობა? თუ მართლა იცით მეგობრობა, მართლა იმეგობრეთ თქვენ შვილებთან, გულწრფელად, ალალად. არა როგორც დიდმა პატარასთან, არამედ როგორც თანატოლთან. დედებო, იცით რა არის დობილობა? აი დობილი გახდით თქვენი ქალიშვილებისა, თქვენი გოგონებისა. დობილი გაუზიარეთ ყველაფერი თქვენის და ისიც გულწრფელი გახდება. საერთოდ ჰუმანურ პედაგოგიკას, რაზეც ასე ხშირად ლაპარაკობთ ხოლმე, თავისი აქსიომები აქვს. სიკეთე სიკეთით აღიზრდება, გულწრფელობა გულწრფელობით, სინდისი სინდისით და ასე შემდეგ. დაიცავით, ჩემო ძვირფასებო, თქვენი ბავშვები. დაიცავით სიყვარულით და არა იმ წესებით, რაც სიყვარულს ეწინააღმდეგება. იყავით ბედნიერნი და გახარებული და დადგება ამ საქართველოში 50-იანი წლებიც იზეიმოს 50-იანმა წლებმა თქვენი გაზრდილი შვილებით.